საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის მიერ მოპოვებული და გაანალიზებული მონაცემების მიხედვით 2006 წელს პენიტენციალურ სისტემაში 99 პატიმარი გარდაიცვალა, 2007 წელს გარდაცვლილთა რაოდენობა უკვე 101 იყო. 2008-2009 წლებში სიკვდილიანობის მაჩვენებელი შედარებით შემცირდა და შესაბამისად 90 და 91 პატიმარი შეადგინა. 2010 წლის მონაცემებმა კი ყველა წინა მაჩვენებელს გაუსწორდა 152 პატიმარი შეადგინა. 2011 წელს საჯლასლების სისტემაში 140 პატიმარი გარდაიცვალა, 2012 წელს კი გარდაცვლილ პატიმართა რაოდენობა 64 იყო. საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის ინფორმაციით, ბოლო 6 წლის განმავლობაში საქართველოს პენიტენციურ სისტემაში 653 პატიმარია გარდაცვლილი. სიკვდილის ოფიციალურ მიზეზად ძირითადად ტუბერკულოზი და ინფექციური დაავადებები სახელდება. დანაშაულებრივი გულგრილობა, ანტისანიტარია, არაჯანსაღი კვება და არასათანადო მოპყრობა. ეს ის სხვა მიზეზებია, რომლებიც არასამთავრობო ორგანიზაციებისა და უფლებადამცველთა ინფორმაციით ციხეებში გარდაცვლილ პატიმართა რაოდენობის ზრდას განაპირობებდა. საჯილო აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროს ინფორმაციით, წინა წლებთან შედარებით პატიმართა სიკვდილიანობა ციხეებში შემცირებულია. უწყების ინფორმაციით 10,000 მჯავდებულზე 3 გარდაცვალების შემთხვევა ფიქსირდება, როცა წინა წლებში გარდაცვლილთა რაოდენობა 17-ს აღწევდა. ხელმისაწვდომობა კვალიფიციურ სამედიცინო მომსახურებაზე, ტუბერკულოზის სამკურნალო სარეაბილიტაციო ცენტრის გახსნა, საჯილო აღსრულების დაწესებულებებში C ჰეპატიტის პრევენციის, დიაგნოსტიკა მკურნალობის პროგრამაზე მუშაობა, ობის დაწყება და მჯავდებულებისთვის ფსიქოტროპულ მედიკამენტებზე დამოკიდებულების შესამცირებლად სამედიცინო გეგმის შემუშავება. ეს ის ცვლილებები არის შედეგადაც სამინისტროს ინფორმაციით პატიმართა სიკვდილიანობის შემცირება მოხდა. ჩვენი უმთავრესი ამოცანა, ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა იყო სწორედ რომ ამ ჯანდაცვისთვის მიგვექცია ყურადღება. შედეგი ციფრებიდან ჩანს, მაგალითად თუ იხარჯებოდა პატიმართა დაახლოებით $70 წლიურად, მკურნალობაში ახლა იხარჯება დაახლოებით $700-ამდე, ანუ გაზრდილია 4-ჯერ და მეტი. ეს ერთი ვთქვათ მაჩვენებელი. თუ წელიწადში დაახლოებით 1000 პატიმრის გაყვანა ხდებოდა ქალაქის ავტობუსებში, 5000-ზე მეტი ყავს თუ გაყვანილი ამ 6 თვეში და დიპლომატთანაც ჩავდარდა ძალიან ძვირად ღირებული შე შემთხვევაში ოპერაციები თუ საჭირო მკურნალობა. არაერთი ადამიანი, რომელიც ასე რომის მკურნალობაში ინეთ იყო შეუძლებელი, გათავისუფლდა და შემდეგად მე ვიღეთ, რომ თუ კი მანამდე თვეში და 12-15 ადამიანი გდებოდა, ახლა ეს მაჩვენებელი ჩამოვიდა 1-2 ან მაქსიმუმ 3 პატიმარს სხვადასხვა თვეში სხვადასხვანაირად. მიდგომას მინდა ხაზი გავუსვა, რომ ძალიან დიდი ყურადღება ექცევა თითოეული პატიმრის ჯანმრთელობას და მის სიცოცხლეს. საჯილო აღსრულების სისტემაში პატიმართა ჯანმრთელობის გაუმჯობესებისა და მჯავდებულთა სიკვდილიანობის რიცხვის შემცირების მიზნით განხორციელებულ რეფორმებს მიესალმება ადამიანის უფლებათა პრიორიტეტის ხელმძღვანელი ლია მუხაშაურია. თუმცა უფლებადამცველი მიიჩნევს, რომ ერთი პატიმრის გარდაცვალებაც საგანგაშოა და საზოგადოების ყურადღებას საჭიროებს. მუხაშაურია აცხადებს, რომ სისტემაში ცვლილებების განხორციელება და ციხეების განკვეთვა პატიმართა მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის საკმარისი არ არის. ერთი ადამიანიც რო გარდაიცვალოს, ეს მაინც საგანგაშოა და მაინც ძალიან ცუდი ფაქტი არის და ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს და ყურადღებას მოითხოვს. რეფორმა თითქოს მრავალ მიმართულებით მიდის, მაგრამ ის რომ არსებობს რამდენიმე ათეული და შეიძლება ასზე მეტი მძიმე დაავადებული პატიმარი, რომლის გათავისუფლება ჯერჯერობით კიდევ არ ხდება და რომლებიც არაადეკვატური სამედიცინო მომსახურების პირობებში იმყოფებიან, ეს არის ძალიან მძიმე მდგომარეობა და მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა აწუხებდეს არამხოლოდ უწყებას, არამედ საზოგადოებასაც. რეფორმის განხორციელება უნდა იყოს უფრო სწრაფი და უფრო ქმედითი, რომ შედეგები დავინახოთ, თორემ დროში გაჭიანურება შეიძლება ამ რეფორმებს ფასი დაუკარგოს. იურისტი ნაზი ჯანეზაშვილი მიიჩნევს, რომ ციხეებში არსებული მძიმე საარსებო პირობების გარდა პატიმართა სიკვდილიანობის ზრდას წლების განმავლობაში მსჯავდებულების მიმართ არაადამიანური და ღირსების შემლახველი მოპყრობა იწვევდა. ფართომასშტაბიანი ამნისტიის შედეგად ციხეებში პატიმართა რაოდენობის შემცირება და ჯანდაცვის კუთხით უწყებაში განხორციელებული რეფორმები ჯანეზაშვილი მიიჩნევს, რომ პატიმართა სიკვდილიანობის შემცირება სწორედ ამ ცვლილებებმა განაპირობა.
სიკტულიანა და სასჯელო ცნობი დაწესებულებებში განპირობებული არის. პატიმართა რაოდენობის სახსნობის შემცირებით ეს მართლაც რომ ძალიან დიდ მაჩვენებელს იძლევა და ცვლილებებს ასახავს და მეორე მხრივ რეფორმები მიმდინარეობს უშუალოდ ჯანდაცვის მიმართულებით სასჯელო ცნობით დაწესებულებებში. ფიქრობ რომ ესეც ბუნებრივია გავლენას ახდენს სამ საკითხებთან მიმართებაში. რა შეეხება მიზეს, ერთ-ერთი მიზეზი ოფიციალური შეიძლება ამას ასეც უწოდოთ იყო ავადმყოფობები სასჯელო ცნობის სისტემაში და დაავადებები რომლებიც ჰქონდათ პატიმრებს განსაკუთრებით აღსანიშნავი ამ შემთხვევაში ჰეპატიტი. ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და წარმატებული შეიძლება სასჯელო ცნობის დაწესებულებში სწორედ ჯანდაცვის მიმართულებით გადადგმული ნავიჭები იყოს მიჩნეული. სხვა მხრივ შეიძლება უფრო მეტი კრიტიკის საგანსაცდელოდეს, თუმცა მიმართულებით საკმაოდ დიდი მუშაობა მიმდინარეობს. ხელისუფლების ცვლილებისა და სასჯელო ცნობის ახალი ხელმძღვანელობის დანიშნვის შემდეგ გარდაცვლილ პატიმართა რაოდენობა 12-ს აღწევს. ერთ-ერთი გახმაურებული შემთხვევა, რომელიც პატიმრის სიკვდილით დასრულდა, გეგუთის კოლონიაში 12 მაისს მოხდა. საქართველოს მთავარმა პროკურორმა არჩილ კბილაშვილმა განაცხადა, რომ მსჯავრდებული ლევან კორტავა ცემის დროს დაშავდა. მთავარი პროკურორის განმარტებით მიმდინარეობს გამოძიება იმის დასადგენად, თუ როგორი იყო ადმინისტრაციის კავშირი მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით.